ანი ჯაჯანიც. როგორი ემოციური ნომერი იყო ფილმი პროფესიონალიდან და იმედია უფრო პროფესიონალურად შეასრულა. გია, პირადად ჩემთვის შენ ძალიან შეცვლილი ხარ პირველი საჩვენებელი ტურის შემდეგ. რაღაცა უფრო თამამია და უფრო კარგად გამოვიდა მე მგონი. ბატონო ლევან, თქვენგან დავიწყოთ ბოლო ქარების შეფასებით და მე მთლიანად. ჯაჯო, ესე იგი, აღორძინებს ადამიანია, პედაგოგი, მხატვარი, შემოქმედი, არ ვიცი, ბედის გამგებელი, ექსტრასენსი, ავანტიურისტი. და ახლა ამ ბოლო დროს გამოგვიშთა ტრაგიკული მსახიობი ჩემო ბატონო, რომელიც ძალიან მომეწონა თქვენი სიკვდილი, არ ვიცი უნდა გამხარებოდა თუ დამწყენოდა, მაგრამ დავიჯერე ესა და გეტყვით რომ კვლავ პოეზიის ნიავს მოუხმოვდა. მაშ მიდი გასცი ჩემო ჯაჯო ბაიმე ვეღარ ვთქვი მე შემს ჭენებას არ აქვს საზღვარი და ნიავს მიეს ფიქრი ჩვენი შავად მღელვარი. გისურვებთ წარმატებას. პოეზიით შეფასებები აქვს გია ჯაჯანიძეს. ინგა რას გვეტყვის? ეთყობა ძალიან ბევრი იმეცადინა, ცოტა დაზაფრული სახე ქონდა, წეღა რომ მოვედი მაყურებლისთვის იქნება ძალიან საინტერესო, რომ დავინახე სანამ დაიწყებოდა დაზაფრული. აშკარად ეთყობა, რომ წინანდელისგან განსხვავებით ძალიან გახსნილია და აი ნება თქო რო გითხარი წინაზე, აი წამოიღო. მე მინდა გითხრა, რომ არ ვიცი ხა ცეკვებს ვერ შევაფასებ, ესე ალბათ პროფესიონალები უფრო იტყვიან, მაგრამ აი რაღაცა ნების მარცვალი უკვე დავინახე და დღეს ისეთი აღარ დამემართა გაბრაზება როგორც წინაზე, როცა გეხვეწებოდი რომ რატო ნერვიულობ, რატო გეშინია წარმოდი თქო ყოჩახ, მე მომეწონა, შენი მონდომება მომეწონა. ცეკვა კი არა, მონდომება მომეწონა. დიდი მადლობა, ქალბატონი მაკა. მე ვეთანხმები ლევანს, აი ამდენი ამბებთან ერთად მოცეკვავეც დაიწყო უკვე ჯაჯო. იცი რა, მე ძალიან მიჭირს წარმოდგენა, როგორ შეიძლება დაიწყო ეს ყველაფერი და პირველი ხარ, როცა საღამოში და იწყებ კონცერტს და მით უმეტეს ისეთ ადგილას, სადაც ეს შენი პროფესია არ არის, ყოჩახ. ასე რომ, ყველა მე მგონი გოჩა არ ვიცი ხა მე, მაგრამ მე მგონი ყველა ილეთი შესრულდა ისე. როგორ იყო დგომა, წელი, ასე შემდეგ, პარტნიორის შეგრძნება, შეგვიფასეთ ბატონო გოჩა თუ შეიძლება. მოგია, ანი. არ ვიცი ამდენი რასაკეთებ, მაგრამ ცეკვა ნამდვილად არ გამოგივიდა. I'm sorry, დღეს. სხვა რაღაცებში ალბათ ძალიან კარგი ხარ. However, მარჯვენა ბრუნი ძალიან როგორ გითხრა, უფრო ნიჭიერი ჩანხარ, ვიდრე მე ვხედავ, რასაც აკეთებ მეორე ეპიზოდი. Just ამ shows-თვის ამ ეტაპზე არ არის just enough, არ არის საკმარისი. უფრო მეტი შეგიძლია, არ ვიცი ახლა როგორ უნდა მოახერხო მეტი, ანი just not enough. არ არის ესა. Okay, მარჯვენა ბრუნი გააკეთე, მე შეგეშალა ისე მუსიკიდან ამოვარდი. მუსიკა რო არ ყოფილიყო, კარგი რა იქნებოდა ცეკვა, არაფერი. მუსიკა კარგია, ჩემ ბავშვობაში ამას გენაცვალე კლასიკებს ეძახ. Yes, მაგრამ უფრო მეტი ცეკვა შეგდა. გვაქვს, რისკი უნდა ვისწრაფოდეთ. სამუშაო ძალიან ბევრია, აპლოდისმენტები გავაცნოთ ჩვენი. ჯაჯ ანიძეები. მე სიურპრიზი მაქვს ჟიურისთვის. მე დავდივარ, აი. თქვენი ახალგაზრდობის ფოტოებით შევიმკე. ეს ოღონდ დაგელოდეთ სანამ შემაფასებდით. და მე ალბათ ავტოგრაფს ჩამოგართმევთ. ჩემი უნდა ეს სიურპრიზი რას ნიშნავს უკაცრავ? არა, მე ჯერ ეხა გინდა რომ სიურპრიზე მოახდინო შთაბეჭდილება? მე ჯერ ქება მინდოდა თქვენგან. არა, ქულების დაწერის წინ უცებ კარგი ბიჭი გახდი რა. ინგა. ერთი წუთით. მე მინდა მაყურებელს უთხრა და ინგა მინდა გითხრა ერთი რამ. მე ვარ ის ადამიანი, რომელიც წლების მანძილზე შენს მანქანასთან მტოვებდი ყვავილებს და გიტოვებდი წერილებს. დიდი მადლობა. შენი ხავი ის ეხა არ გადაბრიოა პირდაპირ ეთერში. ამდენი დრო არ გვაქვს პირდაპირ ეთერში და აპლოდისმენტებით გაცილებით. სასიყვარულო ისტორიების შემდეგ სხვა პროექტში დაგიძახებთ.
ესე იგი, შეყვარებული ჯაჯანიძე, როგორი ყოფილა ფოტოები თურთ, ესე იგი, საოცარი ადამიანია, ესე იგი, ჯაჯანიძეები ამოვიდნენ უკვე ჩვენთან, ახალგაზრდობის ფოტოებმა გამაოცა, შენ ესე იგი, საოცარი ადამიანი ხარ. მოდი ხავ ნახოთ როგორ რომელსაც ჭოლა მეორე დღეა უკვე, უბრალოდ მეორე ეთერია უძღვნის ლექსებს. მოდი, ეხა ჟიურის ქულები ნახოთ. ბატონო ლევან წულა მომემზადეთ 7 ინდა გრიგოლია 7 მაკა მახარაძე 6 გოჩა ჩერკოევი 4 მე მგონი პირველი გადაცემის ქულებიდან დიდად არ განსხვავდებოდა დღევანდელი ქულები. მოლოდინი ხوار გქონდა უფრო მეტის, იმიტომ რომ უფრო შეხვედი ალბათ მუშაობ მეც. არა, მე მოლოდინი მქონდა რომ უფრო ნაკლებს დამიწერდნენ. ხო, არ ვიცი, იმიტომ რომ მე ვცდილობ ისინი მაფასებენ, პროფესიონალები არიან, ალბათ ისინი ესე ხედავენ, არ ვიცი. მე საპრეტენზიო ჯერჯერობით არ ვარ. ფოტოებმა ზეგავლენა მოახდინა თუ არა? იქნებოდა ძალიან ცუდი, ეს იყო შოუ, მეტი არაფერი. ხო, მე ვიცი ფოტოებით რომ მათ ვერ გენიალური შოუმენი და მე მინდა ეხა დაგასვენო, იმიტომ რომ ძალიან დაიღალი გეტყობა და ჩვენ, ესე იგი, მინდა რომ შეუერთდეთ ჩვენ, ესე იგი, კოლეგებს, ძალიან დიდი მადლობა, ჩემო კარგო.